Sözler Subari Abhazetis de facto mtavrobis წარმომადგენლებთან შეხვედრას გეგმავს აუდიენცია ერევანში გამართება, სადაც ტოულთა და განსახლების მინისტრი მოადგილესთან ერთად ორდღიანი ვიზიტით გამგზავრება. Მიზანი აფხაზეთის ომის დროს უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიება და გადმოსვენების საკითხების განხილვა. Subaris თქმით, შეხვედრაზე არ იქნება საუბარი აფხაზეთის რკინიგზის აღდგენაზე. Ჩვენი მხრიდან დელეგაციის ხელმძღვანელი ვარ მე, აფხაზეთის მხრიდან პირველი დე ფაქტო ვიცე-პრემიერი. ეს შეხვედრა მეათე შეხვედრაა და გულისხმობს ომში უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიების და მათი გადმოსვენების და იდენტიფიცირების პროგრამას. თუ კი ლაპარაკი აფხაზეთის გავლით რკინიგზის გზაღდგენაზე, ამაზე ლაპარაკი არ ყოფილა, არ არის, არ იქნება.